ხოდა მაგას ვეძახი ფანტაზიებით რო იყვება, აი ესეთი დენომინაციები და მეტი ფანტაზიების გაქანება არის. აი ინტელექტუალური ფანტაზიები, აი ესეთი რაციონალური მართლმადიდებლობას მოჩვენებითი ფანტაზია, ხილული ვიზუალური ფანტაზიები აქვს, აი სასწაულების სახით ხატს მირონი გადმოდის და ასე შემდეგ. ხო, იმიტომ რომ იმას სხვა მოცანა აქვს. და პროტესტანტულში უფრო გზნობის მეერი აი ესეთი რაღაცა ფსიქიკური ისენია, უფრო ხელს უწყობს ადამიანის შინაგან ფსიქიკურ ფანტაზიების წარმოშობას და სუბთად სუბიექტური წარმოდგენებიც ა გამოდიან მე იქიდან და აი ღრუბელში ქრისტე დავინახე, აი ნახე იქ ანგელოზი დამელაპარაკა. სულ ყველაფერი ეს იქიდან არის. ესე არ არის ჩამოკარგება. ხო და პროტესტანტული მანდ ეკლესიებიც როცა დიდი ხნის ჭიდილის მერე, დედათ კი არ აწყობდათ მართმადიდებლებს ეგა რომ გაიხსნა და დართესნება, მხოლოდ იმიტომ, რომ არის მოსახლეობის გარკვეული ფენა, რომ მართლმადიდებლობაში არ შედის. ეს ფენა არის საქართველოში გარგადაკეთებული ქართველები, რომლებიც შინაგანად გრძნობენ და ეროვნულ იმაში ვერ შედიან. აი მართლმადიდებლობა ხო ეროვნულობის ის არის დროშა, ქართველებისთვის, სპეციფიურად ქართველებისთვის არის ეს რელიგია. ქართული იმის მატარებელი არის გამიგე და ეხლა შინაგანად რომ მე არ ვიზიარებ ამას და კი ვარ ქართული ენა ვიცი და ყველაფერი ვთქვა სომეხი ვარ გვარი გადავიკეთე ან დავიტოვე აი შევედი ისეთ პროტესტ იქ ეროვნულობას არ ხადაგებენ საქართველოს პროტესტანტული ეკლესიები ეროვნულობას ხას არ ინტერნაციონალურია ესა მართლმადიდებლობა პირწმინდად ქართული სივრცეში ქართული ფენომენია ქართული ისტორია ქართული მწერლები ქართული ისა და როდესაც მე არ ვიცი ოსური წარმოშობისა ვარ და გვარი გადაგა და არც მისწავლია არც არაფერი მე ახლა იქ ახლა ცოტა დაკომპლექსებულიცა ვარ იცი რომ წმინდანებთან მე ვილოცო ამიტომ ეს ნაწილი საქართველოსი მაცხოვრებელი გაქართველებული ოსები სომხები იქნება ნაკლებად სომხი მაგრამ უფრო ოსები მაგრამ გაქართველებული თუ არის სომხი უკვე ამთა იმისთვის პროტესტანტულში შედის გამიგე და იქ რაღაცნაირად რაღაც გაერთიანების მოთხოვნილება როა ადამიანს იმათან არის და აბსოლუტურად ეს კავშირში არ არის იმასთან, რასაც საქმე მოციქულთაში პირველი ეკლესია და არსებული ეკლესიის მოციქულები რასაც აფცელებენ. რომ თითოეული ადამიანი გვამში უნდა შევიდეს სულიწმინდა და უნდა იყოს ის მსახური ქრისტესი. თითოეული ჩვენთაგანის მოვალეობა ეგ არის. და არ მუშაობს ეს. აბა გადახედეთ საქართველოში. ხო, არც პასტორებში, არც იმაში, გიჟიკაცივი დარბის ესე იქით აქეთ სცენაზე და თვითონ ეკონომიკურად გაჯანსაღებული არის. და სხვა დანარჩენი დაბეჭავებული ხალხი არის. მიუხედავად იმისა, რომ მანდ უფრო წიგნების კითხვის პროპაგანდა მოსულა, მაგრამ არავინ არაფერი არ იცის. თუ იცის, ინტერპრეტაციები დააკვირდი როგორია. კარგი, თუ წიგნია და კიდე განსხვავება. მართლმადიდებლობაში წიგნი ბიბლია არ იკითხება. ეს მოდელი ახლა სიტყვედად არ კრძალავს, მაგრამ ისეთნაირად არის საქმე დაყენებული, რომ შენარგინდა. ხო მოდელი ყავს და მოდელის მითითებით და ზიარება უნდა მიიღო კურთხევა ჯერ წლოობით და მე რაღაცას თვითონ დაგირიგებს ბროშურებს და საბოლოო ჯამში შენ თვითონ ხე აღარ მოგინდება ბიბლიის კითხვა და ბიბლია როგორც წიგნი როგორც რაღაც ასეთი თილისმა სახში უნდა კონდეს ჯვარით დიდი ჯვარით გამოსახული და დიდი ბუხანკა დაიდო სახში და შე გარმა ჩაიხედო ამისგან განსხვავებით პროტესტანტულში ბიბლია დართესნება, კითხულობენ რაღაც ადგილებს, ძირითადად ახალი აღთქმიდან არის წერილები, მათ ვაფშე არ იციან ძველი აღთქმა საერთოდ არც ერთმა პასტორმა, ვერ აკავშირებენ ამას მთლიანობაში. ეზარება კიდევაც ისეთი ტოლუ ისენი ყავთ მაგათ წინამძღოლები, რა ვიცი, საერთოდ განათლებაზე თუ არიან მე ეჯვემებარება, ხო? თან არასწორი ქართულით ლაპარაკობენ, მეტყოლება ნოლია მათი და არა ქართული წარმოშობისაც არიან. ახლა ხას უსმა ამას, იმიტომ კი არა რომ ეროვნული რაღაც იმაში ბრალი დამდოთ მე თქვენ. ნიშნებს გეუნებით რატო არის ეს შეგნებულად გაკეთებული, ხო? ზე კაცელებით ჯობია მათ რომელიმე თქვა კორეელი ქადაგებდეს, მხოლოდ ქრისტეს ვიდრე იდგეს მან და ქართულ ენაზე გვარ გადაკეთებული ტიპი ამახინჯებდეს მაგას. მე სულ არ მაინტერესებს ერი, რას იქადაგებ ეს მაინტერესებს, რას. ამიტომ შეგნებულად რატო ეგეგრე? და ესენიც ფოკუზინიკობენ და ბიბლია რომელიც მა თითქოს და ისეც დასავლეთმა დაბეჭდა და შემოიტანა მაგათ უკან არის სპონსორები დასავლეთიდან და იმათ ვიცით რა მოძრავებთ, ხო? და ისენია, რატომ არ არის მანდ მაკარტური? რა მაკარტურისთვის ეს აკრძალულია ღმერთმა უთხრა მაქსიმცეში მაე ხო პედაპირ უთხრა ყველა კიდით კიდემდე გაიტანე. იქ სადაც დამახინჯებულია ქრისტეს სახე, ვინც ნამდვილად იცის, უნდა შეასწოროს. კორექტივები საჭიროა. პლასტიკური ოპერაცია ესეთი ტერმინით როგორც საჭიროა იმ სივრცეში, წმენისეული სივრცეში საქართველოს როქვია.
თათო არ არის მაგართურის ფილიალი, ეგ ხო ყველგან დადეს შედარებით. ყველა იმ სემინარიაში. რატომ არ არის მოთხოვნილება ქართულ სივრცეში, რომ რამოდენიმე 5-6 სტუდენტი დასპონსორებული იქნას და გაიზარდოს მაგ სემინარიაში და იქიდან სწორი წარმოდგენები წარდგეს ქართულ სივრცეში და სწორად იმას აკნას. ვინ აკეთებს ამას? ვინ კრძალავს? ხო არ არის? ხედავ, დაკეტილია ეგ მაგ სივრცეში. სამაგეროთ როგორი ამერიკული ისენია სექტანტები? აი ეს აკროთხრის მაკარტური. აი ხალხი შემოგვიყარეს მადა. ფანტაზიები და ქარიზმატები და იეღოველები და რა ძაქ იეღოველები, აი მიწასთან ერთად გასწორებული. ხო, აი ინტელექტუალურ დონეზე. მაგრამ ეგ ქვებით კი არ დაძდებენ. და ეს არ შეცდები რა და მანდ არის ეგა. გამოდის ვინმე და იეღოველობას და მუხლიმუხლზე, აი რომელიმე პროტესტანტი გააკრიტიკებს, არ აკრიტიკებს, მაგალითად 50-იანელი მანდ. მაგალითად შეკეტილები არიან თავიანთ რაღაცა საკლუბო გაერთიანებაში და არის რაღაცა წარმოდგენები და ფაქტიურად ესენი მართმადებლობის ქვეშ არიან და აკონტროლებენ და მათ მრევლში ყოველთვის არის მართმადებლური აგენტურა. მან ყოველთვის ესწრება მაგ ქადაგებს მართმადებლობიდან წარგზავნილ. იმას დიდი ინსტიტუტი აქვს მართმადებელი, ძალიან დიდი, ყველგან აყავს მას თავისი კაცი. პარლამენტში ყავს ძალიან ბევრი უშუალოდ თავისი აგენტურა. როგორც ყავდა უშიშროების კომიტეტს, საბჭოთა კავშირის უშიშროების კომიტეტის აგენტურა ყველა ოფერების ყველა სფეროში იყო, არ არის გადაჭარბებული ლაპარაკი სკოლაში, იმას ზოგი დაუსწრებლა, ზოგი პირდაპირ საზოგადოებრივ საწყეზე დავალება იყო ასეთი. ხო, იყო ინსტიტუტში სტუდენტები, ყველა სტუდენტი ფაკულტეტებზე იყო ჩასმული და ყოველთვის იმის მოვლება რა იყო, იცი, მოისმენი რა ხდებოდა, დაკლადი მიეცი, დანარჩენ იმან იცის. აი ყველა, აი რა იყო მოვლება, აი ყველაფერი რასაც ისმენ მითხარი, აი რა იყო, განა ის რომ ამან ეს გააკეთა, აი დღეს რაზე იყო ლაპარაკი. ხო, და ამას ანგარის აბარებ იმას ყოველ კვირაში თუ ყოველ დღეში რამოდენიმეჯერ და ისინი თვითონ ხვდებიან რაზე აქცენტი, რაზე დასვან და ვინ აიყვანონ კონტროლზე. ამას აკეთებდა სახელმწიფო უშიშროების კომიტეტი საბჭოთა კავშირის მასშტაბით. ხო, ვერბოკა ქონდა ყველა სკოლის დირექტორს და ვერბოკა ქონდა ყველა თანამდებობის ქარხნის დირექტორიც ვერბოკით იყო. სხვანაირად არ შეიძლებოდა. გასაგებია რატომ, ამას თავისი ახსნა აქვს და გინება რა საჭიროა. კანონზომიერება დაცული არის. ეხლა რა განსხვავება დღეს მართმადებლის ფუნქცია რა არის? ამ აუზარმაზარი იმის კომუნისტების მიერ ბიზანტიური იმიდან. ხო გაგიხსენით გუშინაც ეს რომ ეს არის სახელმწიფო რელიგია და ეს ჭირდება კონსტანტინეს დაჭირდა. ხო, არერთი ლიტერატურას გადავხედე მე, რომ ეს მომეწესრიგებინა ჩემ თავში. ხო და ეკლესიის ისტორიის რამოდენიმე წიგნი მაქვს რა, სხვადასხვა ავტორებით, შევაჯერე. თან ჩემი აზრიც მომეწესრიგოს ბიბლიაზე დაყრდნობით. არ შეიძლება ხო ვიღაცის ნაწერი გაიმეორო. ესე იგი ჩვენ სახელმწიფოები გვეხმარება ჩვენ აზროვნების გასწორებაში და არა ის სხვისი ნაწერები მე მოგიყვეთ. ეგ თქვენ თვითონ წაიკითხეთ. ხო, ბევრს ხომ არა აქვს უნარი წიგნები დაუყარო და ზუსტად მოაწესრიგოს ესე და დაუქვემდებარო. ყველას არ აქვს წიგნთან მუშაობის რაღაც ესეთი ნიჭი და კულტურა. ხო, ამიტომ იმას ის ზეპირობს ესეთ რაღაცებს და საუბრის პროცესში თავისუფლებ ესეთი კაცი გამოიჭირო კითხვების მეშვეობით, იმიტომ რომ ეს თავისი არ არის. ხო და აი უამრავი ამ ლიტერატურის გაცნობამ უფრო გამყარა ჩემი ხო. სხვადასხვა ავტორები, ეს იქნებოდა ესპანელი, ეს იქნებოდა ვთქვათ გერმანელი, ბრიტანელი თუ ამერიკელი. და არის ესეთი წიგნები თაროზე მაგ შემოდებულია. მაქვს ყველაზე კლასიკური წარმომადგენელი ფილიპ შაფის 8 ტომეული ეკლესიის ისტორიაზე. სადაც არის ხო ცეცინი როგორ წერენ. ეს არ არის რა საქართველოსში როიყო. გავეცანი ყოველივე ამას, გავეცანი. და არაერთხელ აღნიშნე ამოვწერე მთელი რიგი რაღაცები და შემიმუშავდა რა ჩემი აზროვნებაში იყოს ეს გამართული და მე ამიდებული მოდებული არ ლაპარაკო. და ისედაც რაც მქონდა მე ინტუიციურად ეს გასწორდა. მე ხوار დავიწყებდი თავიდან კვლევაძიებას. ჩემამდე რო იკვლია კაცმა მე პატვისცემ ესე მადლობა ღმერთს ეგეთი ხალხი არის რომ არ ყოფილიყო. მე ჩემი ძელი ძალებით მე უნდა დამეწყო კვლევაძიება რომელიც ეს დიდ ენერგიის ხარჯვას ითხოვს მეგობრებო. ამიტომ მადლობა ღმერთს მე ესეთი ხალხი წინდაწინ დამეყარა და ვარც რატო ვეთყვი. გამიიოლეს საქმე აზროვნებაში. ხელახლა რატო გავწერო მე? სისულელია ეგ. მე შემიძლია ის რაც ავიღე ქართულ ენაზე ქართველი მსმენელისთვის გადავცე ისე უბრალოდ რომ ისინი მიხვდნენ საშიშროებას აი მდგომარეობისა რომელიც მდგომარეობაში თვითონ არიან და გაემიჯნონ. ასე რომ აი ეკლესიის ისტორიის შესწავლამ ჩვენ კარგი გაგება მოგცა იმისა როდის ჩაისახა ეკლესია და რა არის სახელმწიფო დონეზე რატო ავიდა. რატომ მოხდა დარღვევა იესო ქრისტეს მითითებისა რომ არ მოხდეს ამისი შერწყმა.
თვითონ არ გაუკეთები ეს. ეს მოხდა 400 წელს მერე. ხო, აი რომის იმპერიაში პრობლემებია და რომის იმპერია გაიყო ორად. ხო? დასავლეთი, აღმოსავლეთი. ორივე 1000 წელი დაიტოვა, თითქმის 1000 წელი. ერთი შეხედულება სახელმწიფო ეკლესიაზე და აი ქრისტიანობაზე, მაგრამ ნელ-ნელა ეს განხეთქილება მწიფდებოდა. განსაკუთრებით მაშინ, როცა შეწყვიტა არსებობა დასავლეთ რომის იმპერიამ 476 წელი, ახალი წელთაღრიცხვით. შეწყვიტა მაგან არსებობა. და მის ნანგრევებზე წავიდა ევროპული რაღაც დამოუკიდებელი სახელმწიფოების წარმოშობა, ისე როგორც საბჭოთა იმპერიის რა დაშლამ დამოუკიდებლობა ვითომ გამოცხადა ის მოკავშირე რესპუბლიკები და თავის ხუშტურზე ცხოვრობენ ახლა, ხო? მაგრამ ტერიტორია ისე შეუვალია, ხო? ტერიტორია, როგორც ახლა მთელი ევროპის ტერიტორია იმეორებს იმ რომის იმპერიის იმაზე აღმოცენ და დააკვირდეთ ევროპის გაერთიანების საფუძველში რომის იმპერია არის. რომის იმპერიის დროს ეს საზღვარი ისეთვე გადაადგილება შე, როგორც დღეს ნებისმიერ ევროპელს ევრო პასპორტით სადაც გინდა გადაადგილდები, სადაც გინდა იცხოვრე და იმუშავე. მხოლოდ ევრო პასპორტით ევროპელს. ეს ხომ რომის იმპერიაში იყო. რომის იმპერიაში აი დიდი უზარმაზარის დღევანდელი ევროპა რო არის, თავისუფლად შეეძლო ადამიანს გადაეთქელა აი პავლე ტარსუსში დაბადებული, სად ტარსუსი და სად თქვათ რომი, ტარსუსი დღევანდელი არის ანტალია. ხვაერ მაგ მიდამოებშია და იზმირსა და იმის მიდამოებშია. ეს არის თურქეთის სამხრეთი ნაწილი, სამხრეთ აღმოსავლეთი ხმელთაშუა ზღვისპირეთში ტარსუსი და ნახეთ რუკაზე ძველი და ახალი, ხო? აი ეს მანდ დაბადებული არის პავლე. რატომ მანდ? იმიტომ რომ ებრაელები გამიმოიფანტენ რომის იმპერიის უზარმაზარი იმპერია დღევანდელი ევროპის 10 მილიონ კვადრატული კილომეტრია. ებრაელები ყველგან გაიფანტენ და ცხოვრობდნენ. და იბადებოდნენ და იმენას ითვისებდნენ რომელი ქვეყნის იმაშიც იბადებოდნენ პროვინციაში იქნებოდა და კუთხეში. ასე დაეყარგეს მათ შობლიური ენა, ებრაული ენა. და სწორედ ეგ არ არის, აი დღესასწაულზე რომიდიან მაინც ტრადიციულად იუდაველები რო არიან, იმას იმ ტრადიციას არ კარგავენ და იერუსალიმში სულ ყველა იმ 50 დღეს ის რო იყო ეს დღესასწაული ერთ-ერთი მე იმ სამი ძირითად დღესასწაული არანაკლებად ეს პირველი ნაყოფიერების ის იყო ეს დღე და როგორ დაემთხვა ქრისტეს აღდგომის იმას ეს შემთხვევითი კი არ არის. ამიტომ ყველა რომის იმპერიის კუთხეში დაბადებული ებრაელი მამაკაცები ვალდებული იყო ჩასულიყვნენ იერუსალიმში და ეს თაყვანი ეცათ ღმერთს. აი მაშინ მოხდა ეგ 50 აი ენების ალაპარაკება. ყველას თავთავის ენაზე ესმოდა. იმ ენაზე, რომელი ენაც მის მშობლიური იყო, რომელიღაც კუთხეში ეს პამფილიაში იყო, მაკედონიაში დაბადებული, რომელიც ებრაული ენა არ იცოდა. დღესაც სოფლიოში არის გაფანტულები ებრაელი, რომელიც ებრაული ენა არ იცის. იცის ივანიშვილი ებრაული ენა. იცის რომელიმე მაგალითად ჯინჯიხაშვილმა ებრაული ენა, ან კიდე მანდარის, კიდე არის სინჯიკაშვილები, კიდე არის დავითაშვილები. ნებისმიერი ბათიაშვილმა იცის, ირაკლი ბათიაშვილმა ებრაული ენა არ იცის. ებრაელია. მამა ბიზამის რო მწერალი იყო თუ დრამატურგი, აი ვალი რო დაწერა იმის ეს დრამატული ვითომ პოლიტიკოსი როა ირაკლი, რა ქვია ეს ბათიაშვილი. ეს ებრაელია. პატარკაცუშვილმა ებრაელია იცოდა? არა. აი ნახეთ საქართველოსი მაცხოვრებელი ებრაელებმა ებრაული არავინ არ იცოდა. ტრადიციებს დადიოდნენ სინაგოგაში და აი რაღაცა ტრადიციებს, რა რელიგიურ ტრადიციებს ასრულებდნენ. თეფშის დახურვა თავზე და რაღაცა. მე ვისაც ვიცოდი ებრაელებს ჯგუფში და არავინ არ იცოდა ებრაული. არავინ, აბსოლუტურად. და ნახეთ ეს ენა, რომელიც დავიწყებას მეცა, ერთჩვენერ დღეს ისევ სახელმწიფო ენად გამოცხადდა და უკვე დაიწყო მუშაობა ამ ენამ დღევანდელ ისრაელში. აი ის პერიოდიც პირველ საუკუნეში რომის იმპერიაში გაფანტული ებრაელები დევნისა გამო მერე 70 წელს რო გაანადგურეს ისრაელი როგორც დაქვემდებარებული სახელმწიფო ქვეშევრდომი რომის იმპერიაში ეს 70 წელს ტიტემ რაც გააკეთა დამთავრდა არსებობა შეწყვიტა ეს გუბერნიაც აღარ იყო და ხალხი მიმოიფანტა სახელმწიფო გაუქმდა აღარც ოლქია აღარც ავტონომია არაფერი აღარ არის მეფე არ აყავთ არავინ აღარ აყოთ ეს გრძელდება ვიდრე 1958 წლამდე ახალი წელთაღრიცხვით. და აგრე სასწაული სახელმწიფო 1958 წელს ისევ იმ ტერიტორიაზე წარმოიქმნა, დააბრუნეს ევრაელები, ვისაც უნდა და იქ შეიქმნა სახელმწიფო სხვადასხვა ქვეყნებიდან და აბატონო 58 წლიდან დღეს გასულია 70 წელი და მოწინავე ქვეყნების რიგში ჩადგა. საქართველოს 3000 წლიანი ისტორია აქვს და სახელმწიფო არაშენებულა.
გაგიჟდებით რა. აი ესეთი შედარებებს რო გააკეთებთ, კიდე შეიძლება ვთქვათ, რომ იცინა ჩვენ მაგარი ერი ვართ, ჩვენ ქართველები ვართ, ჩვენ სად იყო ამერიკან, სად იყო ვერა რა გააკეთე შედალოცულო 3000 წლის განმავლობაში. არსად გადახედა ისტორია, ქვეყანა არ შემდგარა არასოდეს. არ გამოგულებია მტერი ურიცხვი. და რა უბედურება და ეხლა გაუქმდა ერთხელ სახელმწიფო, ხო გაუქმდა? გაუქმდა საქართველოს სახელმწიფო ბაგრატონებს დახტი გაუქმდა, აღარ არსებობს. ეს სხვა რაღაცაა ეხლა. ეს არის რომის რუსეთის იმპერიაში წარმოქმნილი გუბერნია, ხო? და შემდეგ სახელმწიფო საბჭოთა კავშირში წარმოქმნილი ერთი რესპუბლიკა, საბჭოთა რესპუბლიკა. საბჭოთა რესპუბლიკა გრძელდება დღეს. ჩვენ სადა ვართ? რომელის გრევა სახეზია და აუცილებლად სახელმწიფო გაქრება. და ქართველები გაიფანტებიან ებრაელებივით. როგორც ვართ უკვე დაწყებულია გაფანტვა. ხო დაწყებულია. დევნა გამოწეული არა ერთმენისეული გაგებით, არამედ ისეთი პირობები დაგა კატასტროფები, როგორც 70 წელს რომის იმპერია შემდეგ იმპერატორმა და მანამდე მხედართმთავარმა ტიტემ დაარტყა ალყა იერუსალიმს და გაწყვიტა ხალხი რა, ქვაქვაზე არ დატოვა ტაძრიდან, ასე ასრულდა 40 წელს მერე იესო ქრისტეს წინასწარმეტყველება. ზუსტად 40 წელს, ცოტა მეტი. იგი 27 წელს ჯვარზე გაეკრა, ახალი წელთაღრიცხვით 33 წლის ნახევრის ასაკში და იქიდან 40 წლის თავზე სიტყვა სიტყვაზე ქვაქვაზე დადნა. ქვაქვაზე დადნა, მაგრამ მიუხედავად იმისა, ბრძანება იყო გაცემული ტაძარს ხელი არ დაეკარებინა, თუ ეს განზეულია მაინც და მტერი ჩაიგდებს ამას, მაგარი შენობა იყო, ეხა მოდი ვთქვათ რომ მანიაკი იყო ჰეროდე და ერთ-ერთი კიდე მისწრაფება და ჰობი ქონდა არქიტექტურის. უყვარდა დიდი გრანდიოზული შენობები და უძვირფასესი რა და ეჯიბრებოდა სოლომონზე, ვერ ნაკლები ვარო. ამიგეთ და მართლაც მაგარი რამე იყო, ისეთი დიდებულება რომ იესოს ეუნებიან, ახე რა მაგარიაო რა ეს ტაძარი და გეულაპარაკებით, მაგრამ ამისგან ქვაქვაზე არ დარჩებაო. ქვაქვაზე ის ტაძარი კიდე თუ სავის ხელს რო უწოდებს, სამ დღეში აღდგებაო. ვერ გაიგეს ეგ. რანაირად აღდგება სამ დღეში ეს 48 წელი და 6 შენდებოდა, ხო მართლაც დიდხანს შენდებოდა ჰეროდეს ხუშტურზე და ორჯერ და სამჯერ დიდი იყო ეს ტერიტორიულად ეს ტაძარი. ქვაქვაზე არ დატოვა. დადნა მართლაც ისეთი ცეცხლი, ცეცხლი მოიხსენებათ რასაკეთებს, ხო? ამის გამო გაიქცა ხალხი. სხვადასხვა კუთხეში შეაფარეს თავი. ეს იყო პოლიტიკური დევნა. და ასევე რელიგიური დევნა მხოლოდ იმათ შეეხო, ვინც ქრისტიანები იყვნენ, იუდაველობას რო გამოეყო და გაქრისტიანა. იმათ დევნიდან იუდაველები, სადაც არ უნდა ყოფილიყვნენ. ქრისტიანი რო წავიდოდა რომელიმე რომის იმპერიის კუთხეში, თუ იქ იუდაველი იყო, ის იყო პირველი მტერი მაგისი. საქმე მოციქულთაში ჩვენ ამას კარგად ვეცნობით, ხე? აი თუ კარგად დავაკვირდებით და თქო ძალიან კარგად დავაკვირდეთ სწავლის პროცესში, როცა ვსწავლობთ. რათა მთლიანად ჩვენი რწმენა განივსჭოლოს იმ მოცემულობით, რომელიც საერთო წერილშია და ჩვენ ტაძარში სულიწმიდა მუშაობა დაიწყოს. სხვანაირად ჩვენ არ გვეშველება ხალხო. ეს შესაძლებელი თუ არ არის, ეს ღაპარია მაშინ. ამიტომ აი ეს სახელმწიფოს მიერ დაარჩებული ტაძრები ვის ემსახურება? და აი ეკლესიის ისტორიას გაცნობამ კიდე დამარცხნა, რომ ის სრულად გადაუხვიეს სატანამ, იმძლავრა და რატომ ხომდა მოვიდეს ანტიქრისტე? ანტიქრისტე ახლა შესაბამისი პირობები ხო უნდა და საფუძველი ეყარება სწორედ ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიით გამოცხადებას. აი ეს უკვე დასაწყისი არის და აგერ 2000 წელია არის მზადება ოფიციალურ დონეზე, ოფიციალურ დონეზე, პერიფერულზე არა, სახელმწიფო რელიგიები, სახელმწიფო, ესე იგი მთავრობასთან შერწყმული ქრისტიანობა ამზადებს ანტიქრისტეს. იმიტომ რომ შეითავს ეს კონსტანტინემ. და როდესაც რომის იმპერია გაიყო მთელი რიგი მეები, თუმცა მემკვიდრეები ბევრი გაჩნდა, დასავლეთი და აღმოსავლეთი ცენტრებიც გადა შეიცვალა. დედაქალაქის ორი ცენტრი, დასავლეთ სხვა ცენტრი ქონდა, აღმოსავლეთ სხვა. აი კონსტანტინოპოლი არსდება ქალაქი, ეს არის კონსტანტინეს ქალაქი, პოლის ქალაქია, კონსტანტინეს სახელია, ხო ბერძნული სახელი და კარგი ინფორმაციის შემდეგ გამარჯვება და ესეთი ის არის, ხო? აი ეს ამ პიროვნებამ რაღაცა სიმბოლური რაღაცებით ცაზე გამოსახული, ვითომ ქრისტე დაენახა ჯვარით რაღაცა და ომი გამარჯვებინა. ნახეთ პირველი, აი პირველი ესე იგი ქარიზმატული რაღაცა ლიდერი იყო კონსტანტინე. და ოპ და დაიბრუნა ეგ და ეს მე აიყვანა სახელმწიფო რანგში. იქიდან მოყოლებული რწმენაში ისინი აღმოსავლეთი და დასავლეთი არ იყო გაყოფილი, მაგრამ პოლიტიკურად გაიყვნენ.
ცოტა ხნის მერე 130-150 წელს 461 წელს დასავლეთის რომის იმპერიამ არსებობა შეწყვიტა. მოიხსენებათ მას სამჯერ იყო რომზე შეტევა და აი ამ ბარბაროსებმა ალარიხმა და ამებმა დაამხეს მიწასთან გაასწორეს აი ეს რომი. გაასწორეს მიწასთან. სამაგოლოდ მისი ტყუპის ცალი თავისის გაგრძელება დაიწყო რომის იმპერიამ აღმოსავლეთით. ეს იყო რომის იმპერია აღმოსავლეთით და ბიზანტიონი ეწოდა მას. ბერძნული ენა გაბატონდა, რომაული ენა არა. ხომ? და იარსება ამან 1453 წლამდე. მაგრამ რწმენის საკითხში დასავლეთი როგორც სახელმწიფო პოლიტიკური ერთეული აღარ არსებობს და ბუნებრივია გაყופה რამ გამოიწვია, როცა ამ 1000 წლის მანძილზე თანდათან ალებდება უკვე დამოუკიდებელ იტალია, აი ეს ევროპული სახელმწიფოები და ხონდა გავრცელდეს ეს რწმენა. აი 1054 წელს მოხდა რწმენის გაყופაც. რიტუალები და მთელი რიგი რაღაცეებით გადაინაწილეს. და ასე დარჩა აღმოსავლეთში აი ეს ბიზანტიური ელფერით კონსტანტინოპოლი დაარსა ორთოდოქსია. იქით კათოლიციზმი. ვსე სელენი საყოველთაო ყველასთვის სავალდებულო. ეს ორთოდოქსია, ესე იგი მართალი შეხედულება სამყაროზე ღმერთზე. ორთოდოქსია ამას ქვია, რომელიც ითარგმნა პრავასლავი და ქართულად მართლმადიდებლობა. ეს არის პოლიტიკური ორგანიზაცია, რომელიც ყოველთვის მხარში ედგა სახელმწიფო მეფეები იქნებოდა თუ პოლიტიკური მოვაწეები. ამას აგრძელებს ტრადიციულად, ამას არ დაარღვევს ეგ. არასოდეს. მხოლოდ და მხოლოდ ეს ამზადებს სწორედ იმ პოლიტიკური ლიდერის მოსვლას, ახალახმაში რო არის, აი იმ ერთიანი პოლიტიკური ლიდერის და ერთიანი რელიგიური ლიდერის. აი მათი დანიშნულება. ასე რომ კათოლიციზმი რა თქმა უნდა იგივე საკეთებს, მაგრამ უფრო დაჩუტულია დღეს ევრო სივრცეში და ამერიკულ სივრცეში, მაგრამ კერები ყველგან აქვს. ბოლოს ეგენი გაერთიანდებიან. კათოლიკები და მართლმადიდებლები და პროტესტანტები ამზადებენ კიდევ იძახი სახელმწიფო დონეზე ანტიქრისტეს მოსვლას, ესენი გაერთიანდებიან ანტიქრისტეში. გამიგეთ? და ამის მოთავეები რა თქმა უნდა პირველ რიგში არის კათოლიკური ეკლესიაც. ეგ არის საყოველთაო. და სუპატარ ადგილი აღმოსავლეთში მუშაობს მისი მარჯვენა ხელი და მოადგილე მართლმადიდებლობა რუსეთი, საქართველოს, საბერძნეთი, რუმინეთი, ბულგარეთი და სლავები. და კერები რო არის, მაგრამ კათოლიკებს ვერ შეჯიბრებიან. უფრო მეტი არიან კათოლიკები. ყველა თელი ფრანგული, ესპანურენოვანი, პორტუგალია, ან სამხრეთ ამერიკა სრულიად კათოლიკურია. აქ ვერ ნახავთ მართლმადიდებლობას. ჩრდილო ამერიკა კერა არის, მაგრამ ძლიერად პროტესტანტებს და კათოლიციზმი თანაბარზე მიდიან. უკვე ეწევა კათოლიკები პროტესტანტებს, როგორც კანადაში, ისე ამერიკაში. გერმანიაში ფაქტურად დაეწია. ხო პროტესტანტული იყო. იმ პროტესტანტულ სივრცეში კათოლიკები ძალიან ძლიერ ფეხს იკიდებენ. რა განაპირობებს ამას? ძლავრი ეკონომიკური და ფინანსური კონგლომერატი. ძალიან ძლიერი სადავეები. და აღმოსავლეთში თუ კათოლიკებმა ვერ მოიკიდეს მხოლოდ იმიტომ რომ აქ პაექრობა მიდიოდა სახელმწიფოებს შორის და ორივე სახელმწიფო რელიგია რა თქმა უნდა პოზიცია დათმოდა კარგი შენ გქონდეს ეგ და მართლმადიდებლობა რუსეთი საქართველოს მასთან მიმული ადრე ბიზანტიასთან მერე რუსებს მიაბეს და ამათ პრეტენზია აქვს ეხლა ქრისტიანობის აი ესენი ძალიან აი როგორ ვთქვათ აი ძალიან მარტივად და ბუნებრივად არსი მოგაწოდეთ ყველგვარი 100 ტომი რო წაიკითხოთ ეხლა არ გეყოფათ ერთი წელი გონი თუ მეტი არა ხო აი მოკლედ გითხარით ეხლა რა უნდა ამის ან რაღაც აღებას ან ელემენტარულად გონივრულად გამჭიროთ ვიფიქროთ და დაგვეხმაროს სულიწმინდა და გაგვაგებინოს დღეს ოფიციალურ ეკლესიაში შეიძლება თქვენ ქრისტეზე რამე გაიგოთ გარდა იმისა დამახინჯებისა ამიტომ თუ ჩვენ რწმენა ეყრდნობა ბიბლიურ აი წმინდა წერილს მაშინ ჩვენ არა ვართ დამოკიდებული არავისზე. არც ერთ ორგანიზაციაზე, ორგანიზატორებზე ჩვენ არა ვართ დამოკიდებული და მადლობა ღმერთს რომ ესე არის ჩემოკარგებო. რა ხო ხართ თავისუფალი? რა გაგაშინებთ? მორჩა. არც იმან უნდა შეგვაშინოს ივანიშვილი მოვა სათავეში თუ სააკაშვილი. მე პატრიარქი იქნება თუ არა, კისერი უტეხია და კინჩხი მიუყელებია ყველა, იმიტომ რომ მაისენი თავის საქმეს აკეთებენ ღმერთმა დართონება. ესენიც უმზად ანტიქრისტეს ხო ხალხი უნდა მომზადოს. ღმერთის ნებით არ არის ეგ ახალხო. და გადახევას გავაკეთებ. მხოლოდ ამ კონტექსტში, ბიბლიურ კონტექსტში გადახევას. გიტლერს ხო ეგონა, რომ შურს ძიებდა ებრაელებზე, იმიტომ, რომ ჯვარზე გააკრეს იესო ქრისტე. ამას ახლა თავში ხო იცით, რომ უკფრენდა.
ჯვარზე ქრისტე ებრაელებმა კი არ აღარეს, თითოეულმა ჩვენთაგანმა გავაკრა. მე თქვენ სუყველამ, რომელიც არ მომხდარიყო, მე ვერ გადარჩებოდი. ამიტომ წინასწარმეტყველება ახლა და უშუალო მონაწილეობას ვინც იღებდნენ, ისინი დაიჭებიან. მაგრამ თუ მოინანიეს, არ არის პრობლემა. ხომ? ეს აუცილებელი იყო ჯვარი, მაგის მისია ეგ იყო. აბა რა არის ეგ 1000 სანამ განხორციელდებოდა ეგ? როდის მოხდა ეგ? 6000 წლით ადრე. ნაწინასწარმეტყველები იყო. ამიტომ არ არის სწორი ეს შეხედულება, ევრეელები ზდიოდა დავხოცოთ, ხოლმე იმიტომ რომ ქრისტე გააკრეს ჯვარზე. თითეულმა ჩვენთაგანმა გავაკრიო ჯარზე ჩვენი ცოდვილი ბუნებისა გამო. ა მონაწილეობა არ მიგვიღია ჩვენ. მონაწილეობა უშუალოდ. იქ იუდაველებმა, მღვდელმთავრებმა მობილიზება გაუკეთეს ხალხს და პილატეს გამოაგაგლიჯეს ხელიდან ეს ნებართვა. ათქმევინეს და დაასჯევინეს, მაგრამ თითეულმა ჩვენთაგანმა ადამიანმა ცოდან ჯვარზე გააკრა იესო ქრისტე. აი რატომ არის რომ შენც დამნაშავე ხარ? რის გამო ცოდ? მაგრამ გიხარია რომ არ მიგვატოვა ღმერთმა და ორმაგად შენ სიხარულში ხარ. რატომ თან კიდე ის აღდგა, მას ხრწნილება არ გაუვლია. პეტრე მოციქული მას მოყავს მე-15 ფსალმუნი. მე-15 ფსალმუში პირდაპირ წერია იესო ქრისტეს იმას. იქ ებრაულ ენაში შეოლა არის, ხომ? ჰადესი, შეოლა, ქართულში არის ჯოჯოხეთი და რუსულში არ არის სწორედ. ითარგმნება ეს როგორც საფლავი, მაგილა. მაგილა ჯოჯოხეთი არ არის. და ზუსტად არის ნაწინა ეს მესიანისტური ფსალმუნია. გაიარა ქრისტემ მაგილა, აღსდგა. მის ხეულს ხრწნადობა არ შეხებია და დავიდს და იმებს შეეხო, ყველას შეეხო. აი სად როგორი ახლებური ინტერპრეტაციით თამეთ რა კონტექსტში მოიხმო პეტრემ ძლიერი ქადაგება რო აქვს მეორე თავში, ხო გახსოვთ? ძლიერი ქადაგება, აი ეს მე-15 ფსალმუნი. აი ეგ საკითხი, რომელიც ახლა მე ცოტა ბიბლიურ კონტექსტში გადაუხვიე მეთქი, სწორედ რა იგულისხმება დღევანდელ ვითარება, მაგალითად დღევანდელ ვითარება, მორწმუნეობა, ასე რომ გახარებულია ხალხი და ზიან და რიტუალებს გვასწავლიან, ზოგი სეკულარი, ზოგი ისა და თავკომბალებით არის სავსე და როგორ დავიჭეროთ ჯვარი და ისე არ უნდა დავიწეროთ გაბლაშტული, ეს არის მთავარი? პეტრე ამას ქადაგებს, ჯვარი როგორ დავიწეროთ? მარჯვნიდან მარცხნე, ეს ყველაფერი ეკლესია, სახელმწიფო რო გამოაცხადა ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად, შეიმუშავეს ინსტრუქცია. როცა მაგალითად სახელმწიფო შევიკრიბებით და ვაარსებთ, კონსტიტუცია უცლებელია. კონსტიტუცია არის მარეგულირებელი საზოგადოების ყველა სფეროში, აი ყველა სფეროსი და ყველა ყოფიერების ყველა იმას რეგულაცია ჭირდება. ასევე შეიქმნა რა სახელმწიფო რელიგია, სახელმწიფო ინსტრუქციებს დაიყარა და შესაბამისად თანამშრომლებს ჭირდა. ვინ? თეოლოგები. თეოლოგების შევსება საიდან მივიღეთ? ფილოსოფიური სკოლები რო დახურა იუსტინიანემ 529 წელს ახალი წელთაღრიცხვით. ყველაფი უკანასკნელი ფილოსოფო დაიხურა. იმიტომ კი არ დაიხურა რომ დაავწვათ ფილოსოფოსები. ძიება ღმერთზე შეწყვიტეთ, ფილოსოფოსები ამას ეძებდნენ, გამოსავალს აგერ არის ეკლესია, შემოდით ახლა ჩემთან და ითანამშრომლეთ. და წავიდა ესეთი თანამშრომლობა და დაწყებული ორიგენიდან ვიდრე აგერ დღევანდელი თეოლოგებისა და მართმადლებისაც ყავთ. ესენი არიან ხალხი, რომელიც განათლებას იღებენ მითითებით და ეხმარებიან იმ საეკლესიო ორგანიზაციას, რომლის წევრებიც თვითონ არიან. რა კავშირში ეს რიგით ადამიანის სულიერ აღორძინებასთან? მას შეუძლია ჩემში აღორძინება უნდა მოახდინოს ღმერთმა საღვთო წერილზე დაყრდნობით, რომელიც ყველას ჩამოურიგა მიუხედავად დიდი წინააღმდეგობისა, კათოლიციზმისა. მართლმადიდებლო ეხლაც წინააღმდეგობა მართლმადიდებლო, მაგრამ რაკნას რომ არა ძველი ქართული თუნდა იყოს, იქ კიდე ლათინური თუნდა იყოს, ხო იყო ძალიან ძლიერი წინააღმდეგობა. მაინც მშობლიურ ენაზე ითარგმნა ყველა ენაზე, კორეული, იაპონური, არაბული, თურქული, ესპანური, რომელი არ ვიცი რა, ყველა ენა 3500 ენაზეა ნათარგმნი. ხუმრობთ მეუბნები. ყველა ძირითად ევროპულ ენაზე ნათარგმნია. თან ორჯერ, სამ-სამჯერ, სხვადასხვა ვარიანტებით, თანამედროვე, არათანამედროვე, როგორც გინდა, ახალი მეებით, ახალი აღმოჩენებით. იცით როგორ ეწინააღმდეგებოდა ოფიციალური სახელმწიფო რელიგიები ამას? კათოლიციზმი. და თან და თან კათოლიციზმა დათმო პოზიციები, იმიტომ რომ არ შეიძლება ეგ, ხო? და მოჩვენებითად შემოგვიტანა ის, რომ გაყოფილი არის ეკლესია სახელმწიფოდან. ვინ გითხრათ ეგა? საფრანგეთში ეს არ აჩანს, ესპანეთში ეს არ აჩანს, იტალიაში ეს არ აჩანს.
არც პორტუგალიაში, არც მექსიკაში. ეს კათოლიკებში, არა ჩანს ეს მართლმადიდებლებში. ვინა თქვა, მაგრამ ნახეთ რა ტექნიკურად შემოაპარეს. ჩაჩუტული არ აქტიურებს და ვითომ კონკორდატი. ესენც ხო გამოდიან გვდრებია, ჩვენ არ ვერევით. ბჭო, რა სარერევი კაცო, მატყუებ, დებილი ვარ. აბა რა იყო ახლა იქ? სა გამსახურდია მოგდრებით გააფსო პარლამენტი. ეგრეთი 8 მოგდელი დეპუტატი იყო. ესენი არიან ამის დედავატირები და რევა არ ჩატარდება, წვეროსნები არიყვნენ და არ დაესწრნენ რაღაც იმეებს. რამ გამოგათაყვანა რეებს ესრები რა არის კაცო? ამიტომ სახელმწიფო რელიგია უნდა ლიკვიდირებული უნდა იყოს და ისეთივე კერები უნდა იყოს, როგორც იყო თქვათ ამერიკაში იყო ეს. აი ამერიკაში ნამდვილად არ ერეოდა პროტესტანტები. ერთადერთი ქვეყანა იყო ამერიკა დაფუძნების რომ არ ერეოდა აბსოლუტურად პროტესტანტიზმს, ეს აი ძლიერე ბაპტისტურ ევანგელ არა, ისინი არ ერეოდნენ. მათ იცოდნენ რომ სახელმწიფო სხვა ფუნქცია აქვს. ამიტომ სახელმწიფო საფუძველში ამათი კერებში აღსაზრდელები კარიერას როიკეთებდნენ, მოხდებოდნენ კონსტიტუცია, კონსტიტუციას ბიბლიაზე დაყრდნობით შეასწორებდნენ. დღეს ამერიკაში ეს იკარგება უკვე ბოლო 10 წელიწადია. იმიტომ აქ პრობლემები. ზერ ამერიკის ისტორიას რო ჩავხედოთ. გამიგეთ? მაგრამ რა ხდება ახლა საქართველოში და რუსეთში? ყოველი ამის მერე თქვენს დარწმუნდებით რომ იქ იმ ქვეყანაში სადაც რელიგია ქრისტიანობა გამოცხადებულია სახელმწიფო რელიგიად, მათ აქვთ პრეტენზია რომ ერი ყველა უნდა გადაარჩინონ. ქრისტე მე გთქვა. სახელმწიფო უნდა გამიჩენო. ეს არის კეისრის სამეფო. ეს კიდე სული სამეფო. ამიტომ სახელმწიფო რანგში ქრისტიანობის აყვანა არის დანაშაული. იმიტომ რომ წარმოიქმნება ბიუროკრატიული ძლიერი ინსტიტუტი, რომელიც უკვე ისე გაიბრიქება რომ აღარც დაერიდება სკამსაც წამოავლებს, შემოგიხდება სახში. ცოტა სხვა ღმერთი რო არაკავებდეს ამას, მანდ რა მოხდება იცი? მანდ ტყავს გააძრობს ღვდელის უყოლეს. ეხლაც ხო ჩანს ეგ, აი როგორ დიქტატურაა, მაგრამ დასავლეთის და იმის მეთითებით ჩერდებიან. ხო და ხანდახან ეს სიბრიყვე წამოწდება და როგორ იცი გამოვალთ და აღჯანყდები და როგორ იცი და 100,000-ობით ხალხს გამოიყვან. რა ეს ნახირია ხალხი? სად გამოიყვან? სად უნდა გამომიყვანო? რისთვის? მარიხუანა არ გავცელონ? რასაც უკეში, რატო გეშინია შენ? რა პრობლემა ეს? ჯერეთ ეს ღმერთის მიერ გაჩენილი სცენარი არის. ღმერთმა დაუშვა ეგ სცენარი. რო მაშინ გააქროს ღმერთმა, მე რა შეში ვარ? ხო? შენ იმის იქადაგე? როგორ შემოვიდე ჩემში სულიწმინდა და სულიწმინდით რო აღვივსები ახლა? მარიხვანას ექნება თავისი დანიშნულება სამედიცინოში და კოსმეტოლოგიაში და სადაც გინდა. ეს ღმერთმა რა ყიღა გააჩინა ეს სცენარი ამას თავისი მიზნობრივად თუ იხმარ, კაი რამეა, მაგრამ ბევრი რამე დღეს დამახინჯებულია, მიზნობრივად არ ხმარება. ქალი რომელიც გააჩინა ღმერთთან, იმიტომ რომ იალერსოს კაც და კაცთან მოახდინოს სქესობრივი აქტი და მანდიდან ბავშვის გაჩენა, შეიცვალა კაცით. ეს სექსუალური ცხოვრება არამიზნობრივია. როცა შენ ჰეტეროსექსუალიზმის წვივ ჰომოსექსუალიზმის ნაირ სახეობებით, ეს ეკნება ტრანსები თუ ბი სექსუალიზმი თუ ათასი სისულელეები. ასევე ესეც მცენარე გა შენ იხმარ ამას სწორედ. როცა ქრისტიანული რწმენა დიდი დოზით შემოდის ჩემ თავში, ის არეგულირებს ჩემში როგორ რა არის სწორი და რა არ არის სწორი. შენ რატომ იყენებ ამას? ამიტომ რა არის მოვალეობა ვთქვათ ღვთისმსახურისა? ღვთისმსახურის მოვალეობა არის საღვთო წერილის მიტანა ადამიანებთან და თითეული ადამიანის სულიწმინდას აზიარო. და ეს აქტი ისეთი თვალსაჩინო არ არის დღეს, როგორც იყო პირველ საუკუნეში. ის თვალსაჩინო იყო ეს გამოვლენა ოთახში ხმაური, სადაც იყრიებოდნენ, დარწმუნებული ვარ, მთელ ქალაქში იქნებოდა ეგა, ხო? აი წარმოე გრიგალს ხო აქ ხმაური, ძალიან ესეთი, აი ეს ამერიკაში რო ხდება ხომ ეს ისეთი გორხუნი მოყვება წინ, მაგას უსწრებს. და მერე ეს გრიგალი მოდის. აი ეს გამოვლენა სულიწმინდა რო მიმოეფინა, თვალსაჩინოება საჭირო იყო მაგისთვის. დღეს საჭიროება არ არის. დღეს არ არის საჭირო, იცი? აი ნახე ენებზე ვლაპარაკობ. აი რაღაცა ხმაური მომეჩვენა. ეს მხოლოდ ناقფით შეიძლება და სულიწმინდა უხილავში მოქმედებს ჩვენში ისე რომ აღარ არის საჭირო ხმაური იქცეს ახლა ახა და თქვენთან გრიალი და უსულიწმინდა მოგეფინოთ. ის მაშინ აუცილებელი იყო. იმ ენების გაყოფა, ცეცხლოვანი ის ფიზიკური ცეცხლი კი არისო. ეს როგორც ცეცხლიო, ეს ენები. თორე ის ცეცხლი რომ მოსულიყო, რომელიც სულიწმინდა ნათლობა და მე ცეცხლით ნათლობა, ეს არის უკვე
გასამართლება, რომელიც წინელოდება კაცობრიობას. იმის გამო, რომ გადაუხვიეს ყველაფერ და დიადი ურვის ხანას, სწორედ მაგას გულისხმობს. რა მოხდება? მანამდე კი არის სული წმინდისა და მადლის ეპოქაში ვართ და ეს არის იგნორირებული სატანის მიერ. მხოლოდ ინდივიდუალურად ადამიანი თავისი სურვილით რომ კრიტიკულად შეხედავს ყველაფერს და აქ რაღაცა ნიტო არის რა. ბიბლია რო წაიკითხა, ჩაიხედა მან. და ბიბლიასთან ურთიერთობით მასში იწყება ცვლილება. არა თვალხილულით რომ რაღაცა გრიგალები მოისმინოს. ამას თვითონ გრძნობს და გრძნობს გარემო ძალას და მისი პირველი მოვალეობა და მოთხოვნილება არის სწორედ ამ სიხარულის გაზიარება ადამიანში და ის ხდება უკვე ღვთის მსახური. იყო ღვთის მსახური. ნიშნავს იმას, არა ფარდუ კი ჯაიკიდო, არა წვერი მოუშვა და ჩამოიკიდო ისა და იბურტყუნო. არამედ რასაც საკეთებ, ღმერთს ემსახურებ. ეს იქნება მენაგვე ხარ პროფესიით, მასწავლე, ღმერთს ემსახურებ, ღმერთს. და თუ განსაკუთრებით საღვთო წერილის გაცნობის ნიჭი გაქვს, ამითაც ემსახურები, რომ გააცნო ადამიანს საღვთო წერილი. თუ ყველამ ეს იცოდა პირველ საუკუნეში. ხო, დღეს კი ეს მოწესრიგებულია ამ წიგნის სახით და მზამზარეულია, ყველაფერს ამასაც საკითხულობს არავინ. მაშინ წიგნი არ იყო და სულიწმინდა ალთ ლაპარაკობდა ყველა. აბა პეტრემ როგორი ხადაგა ეგა? რა ჩაიხედა წიგში? დღევანდელი პასტორები მოამზადებენ კონსპექტს და მაგით ხადაგებენ. პეტრეს ეგ არ დაჭირდებია კონსპექტის მომზადება. მან როგორ აი ძველი ახთმა ნახე როგორ ცოდნია რა. გაკი არ გავარდა ბიბლიოთეკაში. როგორ და მოიტანა შენიშნე ისე ძველი ახთმიდან გაამაგრა ფსალმუნებიდან და ასევე იოველ წინასწარმეტყველი ენების იმაზე. სიტყვა სიტყვით ის კი არა თქვა რომ ეს აი ახლა ასრულდა ის რა წერიაო. მიანიშნა იმაზე, მინიშნება რომ რა გიკვირთ განა ეს ნაწინასწარმეტყველები არ არის. ეხლა ეს არ შესრულდება. მაგრამ იოველს ნაწინასწარმეტყველები აქვს ეს და ეს სასწაულები ხდება და თქვენ რა გიკვირთო რომლებიც დაცინოდნენ მაჭრით დამთვლალან ტკბილი ღვინოთ ესე იგი. აი ხადაგება. აი ესე იგი ხადაგება რა არის? წარმოთქმა შენი რწმენისა გამოტანა გარეთ ლექსიკური ერთეულის მეშვეობით და აზრების დალაგებით. ტერმინი ამას ერთ ტერმინში ხადაგება ქვია. მასშტაბებელი რო გადაცემს საგან სკოლაში მასშტაბებელი. ლექტორი ლექსი, აი ლექსიკონი, ლექსი, აქედან არის სიტყვა ფუძე არის ლექსი, სიტყვა. ლექტორი ნიშნავს სიტყვების მრქველი. ასე დიფერენცირება მოხდა ლექტორი, მასშტაბებელი, ხადაგებელი. ეს ერთ და იგივეა. გადაცემენ რაც იციან. გადაგებელი გადაცემს რწმენისეულ საგანს ღმერთიდან, მასშტაბებელი საგანს გადაცემს რაც იცის, ლექტორი გადაცემს იმ საგანს, რომელიც საგანსაც ეს ფლობს. მაგრამ წოდებები სხვადასხვანაირია, რომ გამიჯნოთ. დიფერენცირება საჭიროა მოწესრიგებისათვის. არსი კი ერთი და იგივეა. ამიტომ გადაგებელი და ლექტორი ეს ერთი და იგივეა. მაგრამ როცა გადაგებელზე ავლაპარაკობთ, ეს არის ესე იგი სპეციფიურად ეს რაღაც ისეთ საგანზე ლაპარაკობს, რომელიც ცოტა ხორციელი არ არის, წუთი სოფლისა არ არის. და მასშტაბებელი ლექტორი წუთი სოფლის კანონებს აცნობს, თუ როგორ ვიცხოვროთ დედამიწაზე ამ საგანის მეშვეობით, თუ ფიზიკა, თუ მათემატიკა გამოყენებითია და ასე შემდეგ, ხო? რატო დამჭიდა კიდე ამაზე ხაზგასმა, იცით? რომ კარგად გავიეზროთ, დღეს რაც ხდება, აი მარიხუანაზე გამოხდა, მუქარები, თითების ქნევები, აი კიდე ერთხელ როვიძახი, რომ მართლმადებული ინსტიტუტი ეს დანატოვარია ბიზანტიიდან, მე მემკვიდრეობით გვერგო, მანამდე ბიზანტიამდე იყო ეს მეფეები, საქართველოს მეფეები, მაგებმაც დაიჭირეს ეგა მაღალ დონეზე. იყო ურთიერთობა არამჭიდრო კავშირი, ხო, ელემენტარული მთავრობის წარმომადგენლები თუ სამეფო წარმომადგენლები, ხო იცოდნენ იმჟამინდელი რუკა რა. ელემენტარული იცოდნენ სად მოხდა ეგ კონსტანტინოპოლში, დესპანები ეყოლებოდათ, ცნობა მოვიდოდა. ხო, ამანაც მე რა მოადგა ქალი ვიღაცა. ვერ გაიგებთ რა წარმომავლობის არის ვიღაცა ქალმა და ეს მოიტანა, ვინ გამოაგზავნა? მე 4 საუკუნეა 437 წელს თარიღი იოანე ჯავახიშვილისა, ხო? მივიღოთ ეს პიროვნებათ. ხო, სადღაც 7 წელს მე საქართველოში მოდის პიროვნება და ამას ართველებს საიდან? ბიზანტიონის ტერიტორიიდან, დღევანდელი თურქეთი. ბიზანტია იყო ეს მაშინ. ბიზანტიონი იყო ეგა, იმიტომ რომ 430 წელს ეგ უკვე დაარსდა ქალაქი. და ქრისტიანობა გამოცხადა. რამდენი წელი გავიდა 330 წლიდან? აჰა.
რამდენი წელია? 7 წელი, ხომ? და უკვე 7 წლის განმავლობაში ის ხომ მოინდომებდა კონსტანტინე ყველა იმპერატორს რა აქვს ვიცი რა შეიძლება გააფართოვოს საზღვრები. თუ იარაღი, თუ რწმენი, თუ ეკონომიკით, რასაკეთებს ამერიკის შეერთებული შტატები იმღერებულებას ევროპასთან და დავრცელებს თემ სოფლიოს ტერიტორიაზე და მას უკან ძლავრი შეიარაღებაც მოყვება. რომ იმღერებულების რო დაიცვას. ყველა იმპერიისა და ყველა იმებსაც არის გააღწოს თავისი თქვათ ეკონომიკა, ფინანსები და ხელოვნება. რასაკეთებდა მაკედონელი გაევრცელებინა მთელი ტერიტორია თავისი ისინი და დაეპყრო და მერე გაევრცელა ელინისტური კულტურა, ხომ? ეგ არის ფიძემდებელი ბერძნული კულტურის გაევრცელებინა ყველგან. მას უყვარდა ბერძნული კულტურა და შეარწყა ბერძნული კულტურა აღმოსავლურს და ასე წარმოიქმნა სპეციფიური ხელოვნებაში კულტურა ელინისტური. ელინური სხვა არის, ელინისტური სხვა არის. აღმოსავლური და დასავლური შერწყმა ხელოვნებაში, რომელიც აისახა ქანდაკებაშიც და მოზაიკებში და ასე შემდეგ, ხომ? მაგრამ იმის გამო რომ პიროვნება გარდაიცვალა, ეს იმპერიაც ჩაიფუშა. რასაკეთებდა საბჭოთა კავშირი საბჭოური ღირებულებებისა და იდეოლოგიის მთელ მსოფლიოში გავრცელებას. იდეოლოგიით და მერე მძლავრი იარაღი მის უკან. ესე გავრცელებს იდეოლოგიას კუბაში და იარაღებს დაუდო იქა და თავისი ბაზებიც. გავრცელა აფრიკაში, აზიაში და აყელა, ხო? ავღანეთში და შეიტანა ჯარებით იმით იქში. იგივე საკეთებს ამერიკის ერთეული შტატები. განსხვავებას იპოვით რა მეში თუ ბიბლია ჩვენ არ ვიცით დავიბნევით. ამიტომ ისევ რომ დაუბრუნდეთ იმას რომ აი საქართველოს სივრცეში რომ რაღაცა აჟიოტაჟი ატყდა და აი მარიხუანა და არიქა უიმე ვიღუპებით საქართველოს წდებით. გასაწყვეტი გაწდეს რა გვაშინებს. შენ როგორ გააჩერებ ადამიანს რომ არ ჩემას თვითონ იღებს? რა ჩემი ის არის ეგა? შენი მოვალეობა ის კი არ არის, კაცი გაკოჭო. შენი მოვალეობა თუ ღმერთის მსახური ხარ, ღმერთი მიიტანო ამ ადამიანში და ღმერთი გააკეთებს ამას. ამას არ აკეთებენ ეგენი. რატო? სახელმწიფო რელიგია. სახელმწიფო რელიგია ესე იგი არის წუთი სოფლის. ხორციელია. და რას ამზადებს ეს? რწმენის როგორ იმას გვთავაზობს, რომ მორწმუნე შეახვედროს ანტიქრისტეს და ერთ პოლიტიკურ ლიდერს მსოფლიოში და ერთ რელიგიურ ლიდერს. აი ეს არის ამათი დანიშნულება, როგორც დასავლეთში, ისე აღმოსავლეთში, მეგობრებო. მაგრამ აი ამ დედამიწაზე მიმობნეულია ჯერ ვინაიდან და უმცირესობაში მიდის ქრისტიანული კერები და უკანასკნელი ქრისტიანი, რომელიც ვიზას გასცემს ღმერთი და შეიყვანს, მაშინ დაბრუნდება ღმერთი ისრაელერთან და იწყება ახალი კატასტროფები. ხო, და როგორც არასდროს ახლოს არის ეგ ჟამი. ხო, პავლეს დროს არიყო ახლოს, არიყო 1000 წელს უკან. მაგრამ დღეს ყველა ნიშანია ამისი, რომ განხვალ მოხდეს, რომ უახლოვდებით, ძალიან ახლოს ვართ, არ ვიცი როდის არის. ეგ მარტო სექტანტებმა იციან ხო ცინ წინწკლებში, ამა და ამ დღეს ემოვა. მე არ ვიძახი ამას. მაგრამ ასე ახლოს იმ მოვლენასთან ანტიქრისტთან არც ერთი ეპოქა და საუკუნე არ ყოფილა. ეს კი პირდაპირ ჩვენ რწმენას უფრო აძლიერებს, რომ არც ერთი სიტყვა ღმერთის არ გადავა. ის რაც ჩაწერილია იმ 13 გზავნილში პავლეს სახელს რო უკავშირდება და მე-14-ასაც მას ვაკუთვნებ. გუდასმიტი გამოკვლევის შედეგად განსაკუთრებით თესალონიკელების მიმართვა, განსაკუთრებით გალატელები, მერე ეფესელები, კოლასელები ძალიან მაგარი შეგონება. ღუთის იყო ეს, ეგ ღმერთით არის დაწერილი. და ეჭვი არ შეგვეპაროს. არანაირად. აქედან ქრისტიანი არის მშვიდი, წყნარი და ყველაფერი ძალიან მისთვის მისაღებია, იმიტომ რომ ღმერთის ნებას ხედავს და თვითონ ხო გამიჯნულია. რა გაგაშინებს? ჯო მარიხუანა შენ თუ გამიჯნული ხარ, შენ ვიკითხავს დელო რო გამოხდი? და თითების ქნევით აი თუ მიიღებს მთავრობა მაგას იცირას და მიიღებს როგორ არ მიიღებს შეტრულ შენა. შენ თვითონაც მაგის გვერდზე დადგე, იმიტომ რომ შენი მოვალეობა არის სახელმწიფო იმით რა ამბიცია გაუჩნდა ხლა საქართველოს საპატრიარქოს თეოკრატიულად აქციოს საქართველოს. ეგეთ რამე არ გამოვა. ეგ კონსტანტინემ ვერ გააკეთა. გამიგეთ? ესე იგი, სახელმწიფოს დაქვემდებარებული უნდა იყოს შენ, იმიტომ რომ ქრისტიანობა საქართველოსში, ბიზანტიაში, რუსეთში არის სახელმწიფო რელიგია. ესე იგი, პირველი არის ის და შენ მესე მსახურები და არა ქრისტეს. ესე არის კომუნისტების დროს ესე იყო, ბაგრატონების დროს ესე იყო. რა ჭია შეუჯდა თამებს და ვითომდა? აი ცი რას უზამენ? ღმერთისნებით. აგერ ნახავ თუ არა. მოაჯენენ ისევ თავის ადგილს და დაიქვემდებარებენ. და ხო დაიქვემდებარა? ხომ? შედიკამ.
არა კომუნისტების დროს, მერეც. ასევე სააკაშვილს ეჭიჭყინებოდნენ, ნუ არაფერი არ გამოვიდა, მოვიდა მე დაიქვემდებ, არა. და ნუ ყირავობ. ეხლაც კიდე შეეპარათ ისა, არის ხანდახან ისე რომ ვლასტი გინდა და ავიწყდებათ. ესე იგი რა არის ეს გადაქცევა ქვეყნისა თეოკრატია, სადაც უკვე შეითავსებს არა მეფე და იმპერატორი, არა სეკულარული მთავრობა ამას შეითავსებს საპატრიარქო სეკულარობას. პირველი მე, მეორე შენ. ჩემი დიქტატით იცხოვრეთ. არ გამოვე ესე. ჩემი დიქტატით უნდა იცხოვრო და შენ დამეხმარო მე ხალხის გამოჭუკებაში. ამიტომ შეიქმნა სახელმწიფო რელიგიად. კონსტანტინე გიჟკი არ იყო. და კომუნისტების გიჟები კი არ იყვნენ. მთელი განყოფილება ჰქონდათ, რელიგიის განყოფილება და მღვდლების გაზარდას მაგა. აბა ჩემი გაზრდილი ახლა შიოლაშვილი. სტალინის გაზრდილი ეგ, 20 წლისა იყო სტალინი რო გარდაიცვალა. და კომუნისტურ სივრცეში დაამთავრა სასულიერო, ათეისტურ ქვეყანაში შეიძლება სასულიერო სემინარები იყოს ხალხო, რომელიც დაძდებდნენ, რიგით ადამიანებს დაძდებდნენ, მორწმუნე, რატო ხარ მორწმუნეო და შიოლაშვილი კიდე იყო არ დაძდებდნენ, ასწავლიდნენ. პარადოქსი არ არის, ეს წინააღმდეგობა არ არის. ერთ შემთხვევაში მე მეუბნები რომ არი წამოღმერთიო და ამხელა ჩინოსანი ყავსა, ეს რაღა არ მე ვერ გავიგე. კონკავშირელებს დაძდებიან, დაძდებდნენ სკოლაში ბავშვს, დაცინიან, პოეტებს არ მოიხსენიოთ და მაშინ რატო გაქვს ეს სემინარიები, აკადემია სასულიერო და იქიდან გამოსული ხალხი შენ ჩამოარიგე. აა, ძალიან ადვილი ამოხსნათ. ისინი ღმერთი სამსახურში კი არ არიან, ჩემ სამსახურში იდიოტო გეტყვი სტალინი. ესენი მე მემსახურებიან. და მოსაჩვენებლად არის ეს, რომ თითქოს ღმერთთან არიან. იგივე ათეისტები არიან, როგორც მე. ძალიან ადვილი ხო გავიგოთ, ესე იყო მუსოლინის დროს. ფრანკოს დროს ეს კათოლიკები მუდამ პოლიტიკურ იმეებში თანამშრომლობდნენ. გამონაკლისი იყო როცა თეოკრატიული ისენი აიღეს ამებმა და ნახეთ რა მოხდა. თეოკრატია უკვე ესენი ნიშნავენ მეფეებს. ამან ომები გამოიწვია. ესე იგი შეცდნენ. და უკან დაიხიეს ისევ. და ახლა ექვემდებარებიან თავროპის წარმომადგენლებს. აი უფრო სწორია. ხო, ხო, შენ რომ მოხვედით ახლა თეოკრატიას აცხადებ, ანტიქრისტეს უკეთავ შენ გზას. ანტიქრისტე არ მო იმის ადგილზე შენ ახარ უკვე. ანტიქრისტე კი არის მართლაც სატანის მიერ სულიერი არსება და უნდა გაიმეუროს ის და ეხო ეს არის პლაგიატორი არის და ამახინჯებს, რაც სამებას ბუნებაში იყო გამოვლენილი. მამა ძე სულიწმი და ძე მოვიდა, განსხეულდა, ასევე უნდა მოვიდეს ანტიქრისტეს ისა. ეგეც ხო იმეორებს სამებას. და ხორჩესხმული სატანა გამეგე თავის კაცს გამოაგზავნის და სასწაულებსაც მოახდენს, ისე რომ თელ ხალხი შეიშლება ჭკუაზე. მაგრამ ეს სასწაული იქნება არახვთიური, არამედ სატანური. რათა ბევრი ხალხი შეაცდინოს. ღმერთმა კი დაუშვეს. თუ რატომ აკეთებს ამას ჩემო კარგებო? რომ ამას ახსენეთ ჩვენ. აი ბიბლიაში სავსეა ეს მაგალითები. უნდა ფრთხილად ვიყოთ რა, როცა რწმენაზეა ლაპარაკი, ემანდელ სატანის რწმენა არ გაგიბატონდეთ. როცა პოლიტიკურ წმენაზე იყო ლაპარაკი, ფრთხილად იყავ, იქ წამს გამსახურდიასი უთხარი ერთს. ეგ დაგუპავს შენ მეთქი. ბევრი დაუპა გამსახურდიას რწმენამ ნებაში. წავიდა ბევრი ზვიადისტები დღეს მიწაში განისვენებენ. და ვისაც შევაგონე ეს გადარჩა რამოდენიმეს. შენ რა იცი რა თამაშდება? რა დგინდა ეგ თანაუგზო? ამას კარგ დღე არ უწერია. ასეს მიშა სააკაშვილის გადაყვა ბევრი. აი პოლიტიკური წმენაც ხო არის, ჩადე იმაში. ასე მოხდება ახლა, წენას დევთ. გონიათ სატანაში, იმ რა ქვია, ქრისტეში. და ქრისტეს სახელით და ესე იმით მოვა ანტიქრისტე. იმ ფორმით, იმ ყველაფრით და სასწაულებსაც მოჩვენებით ის სასწაულები ისეთი თვალსაჩინო იქნება, რომ ძალიან მაღალ დონეზე დაგარწმუნებს, რომ ეს არის ის დაპირებული მესია. აგი რა სამზადებს კათოლიკები და მართლმადიდებლები? მაგათთვის სატანა დაბორკილია. ეგენი აქრისტიანებენ ადამიანებს, რომ მეორეთ მო ქრისტეს ელოდებიან. ესენი ელოდებიან ქრისტეს. ამათთან არ არის ის აპოკალიფსისის ადგილები ჩვენ როსავთ. ესენი ამათი დოქტრინა არ იღებს ამას. აი ესე უდიადიუს ურვის ხანა რა დამთავრებული ეს პირველი საუკუნეში ესე იგი რომ სახელმწიფოდ გამოცხადა რელიგია იქიდან მოყოლებული ესენი ამზადებენ ქრისტესთვის ხალხს. და მოვა ქრისტე და გამზადებული იმასე დაიწყება სამოთხე. აი ნახეთ რა ამოაგდეს ბიბლიიდან ამებმა, დიადიურის ხანა, ანტიქრისტეს მოსვლა. და აქედან მათი ქადაგება არ არის. აი საერთოდ ამოღებულია ბიბლიიდან სატანა თუ არის, ბერმაგდოლ მარცის. ისე იზახის რა ეს შეშაშინებლად.
ბუას როლში ყავთ რა, როგორც გამსახურდია და ის ყავდა ბუას როლში და მე ედიკაც ყავდა, მე ეხლა მიშა ყავთ ბუას როლში თავისი და დამხაშებით. ასევე არის ბუას როლში სატანა. ასე რომ კიდევ ვიმეორებ, თანამედროვე მსოფლიოს ქრისტიანობა ოფიციალურ დონეზე ამზადებს მორწმუნეებს ანტიქრისტეს შესახვედრად და ასე ჩააბარებს და ის კერები, ღმერთი როგორ დაუშვებდა, რომ აქ ამ სივრცეში არ იყოს თავისი ხალხი, მაშინ დამთავრდება და ის ხალხი არის ცოტა შევიწროებული, თუნდაც ამერიკაში, თუნდაც ევროპაში. ხო, ისეთი დრო მოვიდა, აი არ მიიღება, აი ტიპად ეს აი ქრისტიანი. გამიგე ეს რაღაცა ისეა, რომ აგორ ეხლა ეს არ ილაპარაკო, ხმა არ ამოიღო. მოკრძალავენ. და რაღაც შენთვის იყავი ოთახში. დავთ რა ხდება, აი ევროპული მასში ესე არის და ამერიკულში. და თანდათან უფრო და უფრო უმცირესობაში მიდის ესეთი ქრისტიანები, როგორიც აი პავლემ და სულიწმიდამ დაგვიდო ნიმუშად, როგორი უნდა იყოს ქრისტიანი. და ბიბლიაში ეს ახალ აღთქმაში კარგად არის. საქმე მოციქულის ისტორია, ეს არის ეკლესიის დაარსების ისტორია. ეკლესიის გავრცელებისა და გაფართოების ისტორია. ეს არის ისტორია, როგორ უნდა იქცეოდეს ქრისტიანი, ვინ არის ქრისტიანი. ეს არის ისტორია სულიწმინდის მოფენისა, მადლისა. და ეს მადლობა ღმერთს, რომ ეს ისტორია, ახალი აღთქმის ისტორია დაგვიდო. ძველი აღთქმის ისტორიაც გვაქვს მეფეთა წიგნები დას. და ახალი აღთქმაშიც ერთი ისტორიული წიგნიც არის საქმე მოციქულთა, სულიწმინდისა და იესო ქრისტეს საქმეები მოციქულების ხელით. გავრცობილი სათაური შეიძლება ას. მუდამ მიხდება გამეორება ეს, შეიძლება დაიცვას კითხვა რატო და სატანა ცდილობს რომ დაამახინჯოს ჩვენ ცნობიერებაში სწორი რწმენა და შემოიტანოს სუროგატული და თავი დავიმშვიდოთ. დღეს ასეთი ვითარება საქართველოში. და კიდე ერთხელ ილუსტრაცია რომ დარწმუნდეთ რომ საქართველოში გავრცელებული სახელმწიფო რელიგია მართლმადიდებლობა ეს ემსახურება სახელმწიფოს.